გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა მცირე ინფორმაცია გაგიზიაროთ ჩემს ახალ კარავზე, რომელიც არის Alps Mountaineering-ის ორკაციანი კარავი. კარავი დამზადებულია 100%-ით გადამუშავებული მასალისაგან, არის გათვლილი ორ კაცზე. ორივე მხარეს აქვს კარები, ძალიან კომპაქტური არის, ჩანთას ჩასადებადაც საკმაოდ პატარა ადგილს იკავებს. ნუ კარის სამაგრებიც აქვს, რა თქმა უნდა, არა მარტო ჩანთისთვის, ასევე გამოდგება ველოსიპედის ლაშქრობებისთვის და სხვა მრავალი მსგავსი თემებისთვის. შიდა მხარეს აქვს ბადის სტრუქტურა, რაც ჰაერის ვენტილაციას ხელს უწყობს. ასევე როგორც დაბლა, ისევე მაღლა აქვს ჯიბეები, რაც ნივთების დასადებად გამოსადეგია. ჯამში კარვის წონა არის 2.6 კილოგრამი. და ასევე უკეთესი წყალგამოტარობისათვის იატაკზე და ტენტზე აქვს დალუქული ნაკერები. სხვა მხრივ რაც შემიძლია გითხრათ ის არის, რომ გუშინ წვიმაშიც ვიყავით, ქარშიც და მშვენივრად მომეწონა, ძალიან ტკბილადაც მეძინა.